Evet, kendi kurabiyesi kuan bebiş ne kadar ise etiz kanal başı kadetsen os bir dapir etersin ne goinsa dareseliye kavut vabim. Jurnali kartu kinematografse ahal gamatse maşı sahalat film printi gayet ne bit çöz kino industriyaşı mimdinare mevleneps. Gay gebt raz ders kartu kino ze utsko uri presem. Zayk itkav recenzi eps ahal film evza da şehtu ebit stumars. Jurnalis pirol nomerşi kartu kinematografse kulturistet zekta datsus ministri Nikolas Ruruak esa ubrebat. Tavari rubrika რომლებიც არც ერთ ნომერში არ შეიცვლება იქნება უცხოური პრესის მიმოხილვა ანუ უცხოური პრესა საქართველოზე რეცენზია ბუნებრივია წარმოება დღეს ანუ რა ხდება ქართულ კინოში ინტერვიუ სხვადასხვა საინტერესო ადამიანებთან Film Print ასე ქვია ახალ ჟურნალს ქართულ კინემატოგრაფზე კინოკულტურის პოპულარიზაცია თანამედროვე კინოპროცესების გაცნობა კინოსექტორში მოღვაწე ადამიანების ინფორმირება მათი კოლეგების მიღწევებისა და პროფესიული გეგმების შესახებ ჟურნალი სამთვეში ერთხელ გამოვიდა როგორც ეროვნულ კინოცენტრში ხდება ყველა ნომერი ერთმანეთისგან განსხვავებული და მრავალფეროვანი იქნება. დაინტერესებულმა აუდიტორიამ და არა მხოლოდ კინოში დასაქმებულმა ადამიანებმა გაიგონ რა ხდება დღეს თანამედროვე კინოსფეროში. ანუ ის პროცესები, რომელიც ხელს უწყობს კინოს განვითარებას. იქნება ეს ახალი ფილმები, მხატვრული თუ დოკუმენტური, რეცენზიები, ინდუსტრიული ნაწილი, ანუ ის პროფესიები, რომლებიც ხელს უწყობენ წარმატებული და საინტერესო ფილმების შექმნას. ჟურნალის პირველ გამოცემას ორი რედაქტორი ეყოლება. იმისთვის, რომ ყველა ნომერი ერთმანეთისგან განსხვავებული იყოს, თითოეულ გამოცემას ახალი რედაქტორი უხელმძღვანელებს. ირინე დემეტრაძე და ლელა ოჩიაური ჟურნალზე სამი თვის განმავლობაში მუშაობდნენ. Ეს ერთგვარად იქნება კარგი გაგებით კონკურენციაც, იმიტომ რომ ყველას მოგვინდება რომ ერთმა მისმა ჟურნალმა მისმა ნომერმა მეორე საჯობოს და ვიღაცა რაც უფრო დრო გავა, უფრო და უფრო ალბათ დახვეწავს, უფრო და უფრო გამოკვეთს იმას რაც უნდა. გავაკეთეთ აქცენტი არა მხოლოდ მხატვრულ კინოზე, არამედ დოკუმენტურ ფილმებზე, ანიმაციაზე, მაგრამ მე მაინც თავარ სათქმელად ამ ჟურნალისა მესახება სწორედ ის, რომ არის წარმოჩენილი ახალი თაობა ქართული კინემატოგრაფის. ჩემი საბნის ნაკეცი მაღალ მთას გავს ფილმის გადაღებებს რამდენიმე კვირაში დაიწყებს, თუმცა მანამდე დებიუტანტი რეჟისორი ფილმპრინტის მკითხოს გადაღებების დაგეგმის პროცესზე და იმ გმირზე მოუთხრობს, რომელიც სრულმეტრაჟიან მხატვრულ ნამუშევარში ერთ-ერთ მთავარ როლში იქნება. ზაზა რუხაძის სტატია პირველ ნომერში თავისუფალი თემის რუბრიკაში დაიბეჭდება. შევეცადე, ასე ვთქვათ, გულახდილი ვყოფილიყავი და ამეღწერა ის პროცესი, ის შემოქმედებითი პროცესი, რომელიც ახლა უკვე ტექნოლოგიური პროცესით არის ჩანაცვლებული. ნიკა რურუა რუბრიკა ჩემი კინო სტუმარია, რაზე საუბრობს ინტერვიუში არ გვიმხელს და სიურპრიზად ტოვებს. ამ რუბრიკის სტუმარი კი ყოველ ნომერში სხვადასხვა ცნობილი ადამიანი იქნება, რომელიც კინოს მიმართ საკუთარ დამოკიდებულებაზე ისაუბრებს. ეს არის ძალიან ფართო მაყურებელზე გათვლილი პუბლიკაცია. უნებრივია ასეთი ჟურნალი პირველად გამოდის ჩვენთან. სხვადასხვა მიზეზის გამო ვიძახი პირველად, იმიტომ რომ გვახსოვს საბჭოთა პერიოდში იყო ახალი ფილმები, შემდეგ იყო რაღაც კიდე ძალიან პატარა ესეთი რამდენიმე პროექტი. ქართულ კინემატოგრაფზე პირველი გამოცემის ტირაჟი 1000 ცალი იქნება და ის სხვადასხვა ორგანიზაციებს საჩუქრად დაურიგდება. ჟურნალის შეძენის მსურველებმა კინემატოგრაფიის ეროვნულ ცენტრს უნდა მიმართონ.